ჩვენი სტუმარი, მოგესალმებით. მართლა დაგლოცოთ. მადლობა, მოგესალმებით, მადლობა მობრძანებისათვის. და თემა ჩვენი დღეს არის სოფელში დაბრუნებაზე არის საუბარი, არ დაბრუნებაზე არის საუბარი, რა პრობლემებზე არის. თქვენ გვისმინეთ ალბათ ეს გარდა, რას ფიქრობთ ამ ყველაფერზე, რას ვისაუბრებთ ჩვენ? სანამ ეთერი დაიწყებოდა, მანამ დავსვის კითხვა. მე ის როგორ აღმოჩნდი მეთქი აქ და რისთვის? საქმე მაშია, რომ ცოტა უხერხულად მოჩვენება. მე არ ვიცი ხა, მე რამდენიმე თაობა თბილისში ვარ და თუმცა ჩემ წარმოშობით ქიზიყიდან ვარ. ასევე თქვათ, მე არ ვიცი აქ ყოფის სტუმრები რამდენად იყვნენ კავშირში სოფელთან, ჩვენ რამდენად ვართ. ვზივართ ეს ქალაქელები და საუბრობთ რა კარგია სოფელში დაბრუნება და და უხერხულად მეჩვენება იმის გათვალისწინებით, თუ რა პრობლემებია და სოფელში და როგორ ვისაუბროთ, რომ იქ ხალხო კარგია, წავიდეთ თუ წადით? როგორ უნდა ვთქვათ? წავიდეთ. წავიდეთ. წავიდეთ, ხო, ახლა სხვა საკითხია, აი წავიდეთ. მე რო თქვა წავიდეთ, მეთქი სრული თქმული იქნება, იმიტომ რომ ახლა ჩემთვის იმდანაც ბავშვობის დროინდელ მოგონებებს უკავშირდება სოფელი და იმდანაც რომანტიკული და სასიამოვნო განცდები მაქვს, რომ ჩემთვის ეს სოფელი რაღაც სასიამოვნო განცდებს იწვევს და ჩემთვის ეს ფუფუნების საგანათაც კი მოიაზრება ეს სოფელი და ხა ვის არ უყვარს ხო კარგი ბუნება სუფთაერ და ასე შემდეგ. მაგრამ რეალურად მე ისევ რა მიმაგრებული ჩემს საქმიანობას, ღვთის სიტყვის ქადაგებას, ღვთის სახურებას, რომ მე ჩემთვის პრაქტიკულად შეუძლებელია და რომ შესაძლებელი იყოს ამის უფლება მე არა მაგ მოვწყდე ქალაქს, იმიტომ რომ ჩემი საქმიანობა ამასთან არის დაკავშირებული, მაგრამ როგორც კი ჩახვალი გაღმჩნდება, რომ სოფელი არა მარტო რომანტიკული გარემოა, რამაც ძალიან ძიმე შრომაც არებით მოტოს დღევანდელ პირობებში და კიდევ მიმეორებ, მე აქედან გამომდინარე არ შემიძლია ვიფიქრო, აი ვთქვათ ესეთი მოწოდებები გავაკეთო, სოფელი კარგია, წადით, ეს ყველა მიცის, ეს ბანალური თემაა, ყველა მიცის, რომ სოფელი კარგია. ყველა მიცით, რომ ჩვენასაც ჭამ სოფლი დამჭამს, იმიტომ რომ ადამიანი მიწიდან იკომებს. ეს ჭამდით უკვე. ნუ ხო, ეს კი ცალკე პრობლემაა, ახლა ესე ვთქვათ, ადგილობრივი არ არის და შემოსული და ასე შემდეგ, უხარის ხო, კიდე სხვა თემაა. ანუ ეს საკითხები ყველა მიცის. და ყველა მიცის, რომ რაღაც ცუდი ხდება, რაღაც სხვათაშორის ძალიან ბევრ სფეროში, არა მარტო ამ საკითხში. არმა ძალიან ბევრ სფეროში, მათ შორის სულიერების სფეროში. ძალიან ბევრი ცუდი ხდება. ყველა მიცით, მაგრამ თუ კონკრეტული გამოსავალი არ ვეძებეთ და კონკრეტულად არ თქვით რა უნდა გავაკეთოთ, ხო? მაშინ ჩვენი საუბარი წყლის ნაყოაა და იქნება გასართობი შოუ, უბრალოდ რომელიც ადამიანებს ზოს დააკარგვინებს. აი მაგალითად, თუ სასულიერების სფეროში მეკითხებიან ხოლმე, რომ აბა როგორ არის საქმე? მე ვამბობ, ცუდად. რომ მეუბნებიან რატო? მეუბნები, ამიტომ. აბა რა ვქნათ? მეუბნები, ეს უნდა გავაკეთოთ. ანუ დიაგნოზსავთ, ანალიზს ვაკეთებთ და ვამბობთ იმას, თუ რა უნდა გაკეთდეს, რომ ცუდი დამთავრდეს. ახლა ამ საკითხში მე რა უნდა ვისაუბრო? მე შემიძლია რაღაც სულიერი შეფასება გავაკეთო, მე როგორც ხედავ, როგორც ქრისტეს მღვდელი, თქვათ, აი სოფლისა და ქალაქის მიმართება, თქვათ, მინიმუმ ის მღვდელი მაინც უნდა მოსულიყო აქ, რომელიც სოფელში მსახურობს. არიან სასულიერო პირები, რომლებიც სოფელში მსახურობს, რომლებსაც ბრევლი ყავთ, ადამიანები, რომლებიც მიწაზე მუშაობენ და იციან მიწიდან მიწაზე მუშაობის ფასით და ტკივილით და გაჭირებას და მადლით. როგორც წესი ძალიან ბევრი ხშირად მღვდლები, რომლებიც სოფელში მსახურობენ, მღვდელი ხო იკვებება საერთოდ შემოწირულობით, ხო? იქიდანაც მცირია მოსახლეობა და მცირია შემოწირულობა, რომ თავის მრავალშვილიან ოჯახს ვერ უზრუნველყოფს სასულიერო პირი შემოწირულობით, ამიტომ თვითონაც ნაკვეთებზე მუშაობენ. ამიტომ თვითონ თან მღვდლები არიან და თან მიწაზეც მუშაობენ. ამიტომ ამის ფასიც იციან და ყველაფერი. ამიტომ ალბათ უფრო სასურველი იქნებოდა, რომ იქაური სასულიერო პირი ყოფილიყო. მე არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში ვიტყვი პატრიარქის ქადაგებიდან, რომ ადამიანები დაუბრუნდეთ სოფელს, ვიმუშაოთ, მოვიყვანოთ, მოსავალი მოვიციოთ და განვითარდეს აი სტრუქტურა, რომელიც დაიშალა. აქედან გამომდინარე, ჩვენი გადაცემის თემაც ემსახურება ამას. იგივე ჩემ თავზე ვიტყვი. მე ვარ რაიონიდან, ჩამოვედი დავიჩი ქალაქში. ყოველ შემთხვევაში მე ფიქრობ ნელ-ნელა გადავსახლდე ჩემს რაიონში და იქ მივყო ხელი ყოველ შემთხვევაში იმას, რაც მე შემიძლია. ანუ აქ საუბარია იმაზე, რომ დაიცალა სოფელი და დღეს სახელმწიფო აქტიურად მუშაობს, რომ აი ეს ადამიანები, რომლებიც არაფერს არ აკეთებენ ქალაქში, წავიდნენ და იმუშაონ. ამაზეა საუბარი.
სახელმწიფო აქტურად მუშაობს თუ უნდა იმუშაოს? არა, მუშაობს, არის ძალიან ბევრი გრანტი, თვითონ სახელმწიფო ძალიან დიდ თანხას გამოყოფს, რომ ეს ინფრასტრუქტურა ამუშავოს. არ ვიცი მე სახელმწიფო როგორ მუშაობს, ახლა მე ამ საკითხებს ჩახედული არა ვარ, მაგრამ სოფელში პატრიარქი როცა მოუწოდებს, თქვათ, მოსახლეობა ერთის სულიერი мама მთელი ერისა, ჩვენ ამას ვთვლით თუ არა ვთვლით? ბევრი ადამიანი შეიძლება არ თვლის რომ პატრიარქი სულიერი мамаა, მაგრამ ბევრი ადამიანი ასევე ფიქრობს, რომ ღმერთი არ არის, მაგრამ ამისათვის ის ღმერთი არსებობას არ წყვიტავს. ამ ის პოტენციური სულიერი мамаა, ან რეალური სულიერი мамаა ყველასი. ამიტომ ის ხედავს ამ პრობლემას ერში და როგორც ერის мама ამას მოუწოდებს ეს საკითხენ და ეს მიმართულია ძალიან ბევრი ადამიანისკენ. რა თქმა უნდა, იმათკენ, ვინც არიან ზარმაცნი და ამის გამო არიან იქ და არაფერს აკეთებენ, და მთელი დღე ბირჟაზე დგანან, ისეთი ხა როგორ ხდება ეს, უწოდებს იმ ვინც ქალაქშია ჩამოსული, თქვათ, და კაცისათვის შეუფერებელ საქმიანობას ეწევა, ოღონდ იქ არ იმუშაოს, ასევე ასეთ ადამიანს მოუწოდებს და მამოპაპის სახლი, ესე იგი, თავზე ემხობა და აკიდე ერთ ოთახ ნაქირავებში ყავს სოლშვილი და არის შემთხვევები კიდე უარესი, როცა თქვათ, ჩამოსულია აქ და აქ მეორე პირის სოლშვილი ყავს და იქ ერთი პირის სოლშვილი ყავს და აქაური მუშაობით ორივე სოლშვილს ინახავს, ესეთი უცნაური შემთხვევებიც არის ქართულ სინამდვილეში, ახლა როგორც გვდევმა ეგეთი რაღაცებს ვიცი ხოლმე, ჩემამდე მოდის ეს ამბები. ასევე მიმართავს იმ სტრუქტურებს, სახელმწიფო სტრუქტურებს, რომლებმაც უფრო მეტად უნდა უზრუნველყონ თანამედროვე შრომის პირობები. დღეს თოხით ვერ დაეწევი, იცით რას თოხი ვამბობ, თოხი, ხო, თოხით ვერ დაეწევი თურქულ პომიდორს და თურქულ კარტოფილს, იმიტომ რომ ის გაცილებით იაფად შემოდის და უზრუნ უნდა მოხდეს, უზრუნ მგონი ახლა ეს პროცესი დაწყებულია სახელმწიფოში, უნდა მოხდეს უზრუნველყოფა, რომ მე რომ ვმუშაობ აქ, ის უფრო უხარისხო პროდუქტი უფრო იაფად არ შემოვიდეს. ესეც არის, ხო? ანუ უამრავი, ანუ პატრიარქის მოწოდება ძალიან ბევრი ადამიანის მიმართ არის მიმართული, რომ მათ, ესე იგი, სწორედ დაინახონ თავიანთ თავში არსებული მიზეზები. გარდა ამისა, სულიერი мама რომ მოგმართავს ესე, ეს იმასაც ნიშნავს, რომ ჩვენი სულიერი ცხოვრება გარკვეულწილად აი ამ დამოკიდებულ სოფლისადმი დამოკიდებულებაზეც რაღაცნაირად არის. ყოველ შემთხვევაში, თუმცა სწორად სულიერად ცხოვრობ, სოფლისადმი დამოკიდებულება განსხვავებული იქნება. არა ისეთი, რომელიც შეიძლება დღეს სამწუხაროდ იყოს. საქმე იმაშია, რომ როცა სამყარო შეიქმნა, სოფელი პირველად იყო ქალაქთან შედარებით. ქალაქური ცხოვრების წესი, რომელიც ასევე რა თქმა უნდა აუცილებელი და საჭიროა, არის მეორადი და ფესვის სოფელია. არა მარტო იმიტომ, რომ სოფლიდან ვიკვებებით, არამედ სხვა ადამიანს სხვა სიბრძნე ეძლევა. მე გულისხმობ, შეიძლება დღევანდელ სიტუაციაში შესაძლოა არ იყოს, მაგრამ მე გულისხმობ იმ ტრადიციებს, რაც არსებობდა ყოველთვის. და ქალაქი მერე თავისი ტექნოლოგიების განვითარებით უზრუნველყოფდა სოფელში ამ ტექნოლოგიების დანერგვას, რომ შრომა უფრო შედარებით ჰუმანური ყოფილიყო, რომ ადამიანს მეტი დრო ქონოდა, ვთქვათ, სულიერი ცხოვრებისათვის და ფიქრისათვის. ადამიანი შრომა აკეთილშობილებს მანამდე, სანამ ადამიანს შრომის მერე რჩება დრო ფიქრისათვის. თუ ადამიანს ფიქრისათვის დრო აღარ რჩება, შრომა სულაც არ აკეთილშობილებს. მამა თეოდორე, იცით რაზე ვისაუბროთ? რა თქმა უნდა, თუ მე სწორად მესმის თუ არა ეს საკითხი, რომ არის ეს ცხოვრება და არის ის ცხოვრება, ხო? აი ეს ქვეყანა და ის ქვეყანა, რომელშიც გარდაცვალების, ასე ვთქვათ, შემდეგ ადამიანი აგრძელებს, ანუ მისი სული აგრძელებს ცხოვრებას. და ვართ თუ არა, გამომდინარე უამრავი თქმულება არსებობს, უამრავი ბრძნული აზრი არსებობს, რომ ჩვენ ვართ უცისოფრის სტუმრები ზოგადად. ამარცხა საკითხის, მე ვფიქრობ, ძალიან სიმდაბლე ესე დაყოფა, რომლებიც ადამიანები ყოფენ შენ თბილისის ქალაქელი მესოფლი. ანუ პრინციპში ყველა ამ ცხოვრებაში ვართ მოსულების სტუმრად, რომ ჩვენ ვიცხოვროთ სწორად, რომ შემდეგ ვიყოთ ნეტარნი იმ ცხოვრებაში. არის თუ არა ეს? არის, ეს დაყოფა. რა თქმა უნდა, ისტორია მაგასაც შევეხები, მაგრამ ის დაყოფა შენ ქალაქე, ქალაქელობა რა, ბირჟაზე დგომის უპირატესობა თუა, სოფელშიც არის ეგეთი ბირჟები, სადაც უსაქმურები დგანან. და თუ ინტელექტუალური თვალსაზრისით შევაფასებთ რა, ილია ჭავჭავაძე რა სოფლიდან არისო? ანუ მე არ მესმის ეს, რას ნიშნავს? არსებობს ტრადიციები გარკვეული, გარკვეული ტრადიციები, რომელიც ქალაქში არსებობს, მაგრამ ასეთივე ტრადიციები იყო სხვადასხვა რეგიონებში საქართველოსი და ეს ტრადიციები ულამაზესი იყო. ქუთაის თავის ტრადიციები ქონდა, ხო? სამეგრელოს თავის ტრადიციები ქონდა, თითოეულ კუთხეში თავის ეს ტრადიციები თავისთავად ძალიან მშვენიერი და ლამაზია. პრობლემა პროვინციალიზმშია, მაგრამ პროვინციალიზმი არ არის
დამოკიდებული ქალაქისათვის თუ სოფლის ტიპის დასახლებაზე. პროვინციალიზმი ადამიანის შინაგანი მდგომარეობაა, რომელიც შეიძლება არ ქონდეს ადამიანს, რომელიც თქვათ დედაქალაქის მაცხოვრებელი ან სხვა ქალაქის ან თქვათ რომელიმე სოფლის ან დაბის. ხო, ეს მომენტის გასათვალისწინებელია, რაც შეეხება აი რა წევან თქვი, ხო, რა შეეხება იმას, პროვინციალი შეიძლება იყოს პროვინციული გაგება, და რა შეეხება თქვათ აი იმ თქვათ დაყოფას, ეს დაყოფა ადამიანის ცხოვრებაში, ეს დაყოფა პირობითი, ადამიანი სიცოცხლის ფეთქვა იწყება დედამიწაზე, მაგრამ ის პარადისობაში გრძელდება იმ სოფელში, როგორც ჩვენ თქვი, და რა თქმა უნდა ყველაფერი იქითკენ არის მიმართული. აქ უბრალოდ მოდი ესე შევხედოთ, აი ეს ერთად რომ ვიმსჯელოთ, აქვს თუ არა თქვათ რაიმე მნიშვნელობა ადამიანის სულიერ ცხოვრებისათვის, ის სოფელში ცხოვრობს თუ ქალაქში ცხოვრობს. იცი, წესით მნიშვნელობა არ უნდა ქონდეს, თუ ადამიანი სადაც ცხოვრობს, იმ თავის საცხოვრებელ ადგილს ღვთისწყალობას მიიჩნევს და დასკვნებს შესაბამისად და სწორას აკეთებს და ცოდვაში არ იყენებს. ეგრე შეიძლება ადამიანი ქალაქში იყოს და წუმპეში იყოს მთლიანად თავიდან ბოლომდე, მაგრამ ადამიანი იყოს შეიძლება რაიონში და სოფელში და ის წუმპესო ენატრებოდეს, ეს ისიზურებოდეს და ამიტომ ქალაქში მაცხოვრებელს ყელში ქონდეს ამოსული, ეს თქვა თუ სადმე უზნეობა ხდება, ყელში ქონდეს ამოსული და ენატრებოდეს სისუფთავე გარემოშიც, და ამიტომ ამის მდგომარეობა გაცილებით უფრო იყოს, ვიდრე სოფელში მყოფი ადამიანის, რომელიც ნატრულობს, რომ რაღაცა უზნეობა მდგომარეობაზე რა აკეთებს საბოლოო ჯამში. კარგად სოფელს, კარგად საკუთარ მიწას, კარგად გავიდა. დღეს ასე როგორც ჩანს სოფლები ცარიელდება და დღითი დღე უფრო და უფრო ცარიელდება. ისება ნელ. მაგრამ თვალერად რომ დავკარგოთ ეს ყველაფერი, ჩვენი მიწა რა გველის? გადავჯიშდებით. ანუ თუ ჩვენთვის ძვირფასია ქართველობა, მაშინ ქართველობა სამ პრინციპზეა დამყარებული, როგორც ჩემმა დიდმა წმინდანმა ილია მართალმა თქვა, ილია ჭავჭავაძე: მამული, ენა, სარწმუნოება. სოფლის დაკარგვით, ანუ ფაქტურად კარგავთ ჩვენ მამულს. როცა დავკარგავთ მამულს, თავის ენას რატო შევინარჩუნოთ? ენა თუ ამას შენარჩუნება ქვია საკუთარ დედასრო ვიგინებით, მე არ ვიცი. და რა შეეხება სარწმუნოებას, უფალსაკეთის ესეთი საოცარი სიტყვები: თუ მცირეთში ერთგული არ იქნები, დიდსაზე და ვინ დაგარდგეს, ხოლო მცირეთში ერთგული დიდსაზე და იქნება დადგინებული. შენ თუ რასაც ხედავ, შენ ძვირფას მამულს, რა შენი წინაპრების სისხლია ჩაქსეული, იმას არ მიხედავ. თუ შენთვის არ არის შენი ენა ძვირფასი და ვერ ხვდები, რომ ეს არ უნდა წაიბილწოს, მაშინ ღმერთს რომელსაც ვერ ხედავ და რომლის დანახვისათვისაც ძალიან დიდი შრომა გჭირს, ანუ ღმერთი რომ დაინახო, ძალიან დიდი შრომა უნდა გაწიო, იმიტომ რომ ქრისტიანობა ხო ღმერთთან ურთიერთობა, ქრისტიანობა არ არის რაღაც აბსტრაქცია, მე მწამს, ეგ არ არის ქრისტიანობა. ქრისტიანობა არის ცოცხალი ურთიერთობა, პიროვნულ ცოცხალ ღმერთთან, და ამას ძალიან დიდი ზარისხმევა ჭირდება, ამას საკუთარ თავზე გამარჯობა ჭირდება. და შენ თუ პატარაში ერთგული არ ხარ, დიდსაზე და ვინ დაგადგენს? ამიტომ თავისთავად ხდია, ჩვენ თუ არ ვთქვა მაგალითად ტერიტორიები, რომელიც დაკარგულია, ჩვენ თუ არ ვთქვა ტაო-კლარჯეთი, ჩვენ თუ არ ვთქვა სამაჩაბლო და აფხაზეთი, ჩვენ თუ არ ვთქვა ის ტერიტორიები ჩვენს იურისდიქციაში, რომელიც არის სახელმწიფოებრიობაში, რომელსაც სხვა სახელმწიფოების წარმომადგენლები ამუშავებენ, ან ჩვენ ვერ ვივარგეთ, ან სახელმწიფომ არ დაიცვა, ჩვენ თუ ისინი არ გვტკივა და ჩვენ თუ ესე რატო უნდა ვამუშავებდნენ ვიღაცეები, სხვა სახელმწიფოს მოქალაქეები ჩვენ მიწას, როცა ჩვენ ვერ ვივარგეთ, ან ჩვენ რაღაცა არ გწურია, ან მოკლედ ჩვენ თუ ეს არ გვტკივა, მაშინ ფიქრობ რომ ჩვენი საქმე ძალიან ცუდად არის. მაშინ კიდე ამ ეს ცუდობა მარტო იმაში კი არ ვლინდება, რომ დამკარგავ და რა გვეშველება. გაცილებით უარეს ხარისხია ცუდი მდგომარეობისა, როცა ადამიანმა შეიძლება იფიქროს დავკარგავ და დავკარგა, როცა სულ ერთია ხდება ადამიანისათვის აზრი და არსი, მე ვფიქრობ და თქვათ ის არის, რომ ჩვენ ეს გვტკივა და ამიტომაც გავაკეთეთ მაგა. მამა თეოდორე, ერთ რამეს გეტყვით, აი მაგამ რაც თქვა ახლა, აი შეიძლება ეს ერთგვარი კომპლექსიც იყოს, ახლა მე რასაც ვიტყვი, დაყოფა ქალაქელებსა და სოფლელებს შორის. ნუ მე გახლავართ რაიონიდან. ჩვენი პირველი სტუმარი მე მიხარია თუ ვარ მაგა სოფლელი, იქიდან გამომდინარე და გეტყვი ერთ პატარა მაგალითს მოვიყვან.
როცა მე ჩავაბარე თეატრალურ ინსტიტუტში, გამოკვეთილი იყო ის, რომ მე ვიყავი რაიონიდან. თან ისეთ პრესტიჟულ ინსტიტუტში, რასაც ერქვა თეატრალური ინსტიტუტი. ერთ-ერთი პრივილეგია მე რომ მიმინდა ზუსტად ის იყო, რომ ეს რაღაცნაირი აღვიქვა. ბუნებასთან ახლოს და გეტყვით ერთ რამეს. ჩემი პირველი თემა, როცა დავწერე, ქალბატონმა ეთერი გუგუშუმა ბრძანა, რომ ეს ბავშვი არის ფროიდისტი. ფროიდი გაგონილი არ მქონდა. ჭიათურაში დავიბადე, გავიზარდე, არ ვიცოდი. და ეს ის ქალბატონი დღეს პირველი სტუმარი რო ყავდა, შევედი და უთხარი, ესეთი რამე მითხრეს მეთქი და რას ნიშნავს, ხო? და ვიხარო ხვალ მოდიო და მე მოგიტანო წიგსო და წაიკითხეო. ეს ქალბატონი თავად გახლავს კახეთის რაიონიდან. ანუ მან გაიგო ჩემი და მომცა წიგნი. სტიმული იმის, რომ მე უფრო მაღლა დამდგარიყავი ქალაქელზე, ეს იმ კომპლექსიდან იყო ქალაქელები რომ დამცინოდნენ, თუ დაუშვათ რაღაც არ მქონდა წაკითხული. ანუ მე რის თქმა მინდა, იცით, ქალაქი და სოფელი ესე არაფერ შუაში არ არის და ცოტა არ იყოს გამიკვირდა მეწინას ვერ გეტყვით, რატო დამიძახეთ მე და არა დაუშვათ სოფელში მკვლელი რომელიც მსახურობს. იმან უფრო იცის იქ. არა, იცის, მაგრამ თქვენ ძალიან ბევრი მრევლე, ეხლა მე რო თქვენი მრევლი ვიყოთ და თქვენ იქადაგოთ რომ დაუბრუნდეთ სოფელს, წადით, მოვიყვანით, მე ხო დაგიჯერებ თქვენ. ანუ იქ სოფელში ის მოკლე რომ წავიდე და მე რეგიტხრაშა. არა, იცით რა არის, გასაგებია, მაგრამ მერე ხაც არ ვაკეთებ იმას, არავის არ მოუწოდებ. ყველაში ყველა მუდაში შევატრიალ, ხალხს რა დაემართა. ნუ გასაგებია, კარგად მიწეს, მაგრამ მაშინ რა დაემართა ადამიანებს, ვინც იყვნენ სოფლებში, ვინც არ იყვნენ სოფლებში, ვინც ქალაქში ცხოვრობს, რა დაგვემართა საბოლოოდ? გადაჯიშების პირად, რა გჩეს ის, რომ ჩვენ აღარ ვაქცევთ ჩვენ მიწას ყურადღებას, ჩვენ აღარ ვაქცევთ ჩვენ. ხო, მე თუ როგორ გვდელს მეკითხებით, ჩემი პასუხი არის ესეთი, რომ მე ქართველობის რეალიზებას ვხედავ ქრისტეში. ეს ჩემი არ არის, რა თქმა უნდა, მე ვხედავ და განვიცდი იმას, რაც ოდნაც იყო, რომ საქართველო არის ის ქვეყანა, სადაც ღმერთს ქართულად ესაუბრებიან და ქართულად ჟამი შეიწირვის. ეს გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებაში კითხულობთ და გიორგი მერჩულეს ეს არ გამოუგონებია თავისთავად ცხადია, მანამდე არსებობდა. ანუ ჩვენ ღვთისმშობლის წილხოდრობა ამას ნიშნავს. ჩვენ ეს პასუხი პრივილეგია, ზოგის პრივილეგია თაკიქავს, მაგრამ ეს პასუხისგებლობა გვაქვს, რომ ქართულ ენაზე ღმერთთან საუბრის შესაძლებლობა გვაქვს, არა ცალკეულ ინდივიდებს პირომლად, არამედ მთლიანად ერს. აი ეს საოცრებაა და როდესაც აი მთავარს რაღაც ისე ვერ ვაკეთებ და რომ ვერ ვაკეთებ, ამას მრავალი მიზეზია დგან, თავარი მიზეზი არის ჩვენში, სასულიერო პირებში. კიდევ ვიმეორებ, ჩვენ ვერ ვაწვდით ქრისტიანობას ჩვენს სულიერ ძმებს და დებს ისე, როგორც უნდა მივაწოდოთ. ანუ ვერ ვაჩვენებთ ქრისტიანობას მთელი თავის სისახსით. ამის მიზეზი ისე რომ ჩვენ თვითონ არ აგო გასნობიერებული რა განსფლობ. ჩვენ რა განსფლობთ, იცი? აგანსფლობ ჩვენთან არის ქრისტე. მე თქვენთან არ ვარ, ვიდრე აღსასრულამდე სოფლისა მაცხოვრის სიტყვები. ჩვენთან არის ქრისტე. ანუ ღმერთმა რამე კი არ დაგიტოვა, ის რეალურად ჩვენთან არის და მე თუ ეს არ განვიცადე და მე შენ არ გითხარი, ხო? მაშინ ქართველისაგან რჩება ქართულ ენაზე მოლაპარაკე ინდივიდები, რომლებიც, ნუ აი რა ვიცი, ზოგიერთი არის, ზოგიერთი აქეთ არის, ყოველას თავის სოფხედელობა, ყოველას თავის სიმართლე და კი ბატონო, შვილმეს შეიძლება ეს კარგი იყოს, მაგრამ ნაყოფი ნახე როგორია. და ამიტომ მე ვხედავ პრობლემას აქ თავარში. თევზი თავიდან ყროლდება. ამაში ხედავ პრობლემას და მე ამიტომ მთელი ჩემი ენერგია მიმართული ეკითხე, რომ აი ეს გამოსწორდეს. გარნიშნავს ახლა, რომ ერთ კაცმა არ უნდა იწოლოს იქ, სადაც მისი გამოსასწორებელია. თქვენ ჟურნალისტებმა ის, რომ აი აქედან ეს გადაცემები, რა თქმა უნდა, ეს ცოტა გასართობი ერის არის, მაგრამ ცოტა იუმორშია ეს ყველაფერი. იუმორით და გართობით შეიძლება, იუმორთან და გართობასთან ერთად შემეცნებითი იყოს და რაღაცნაირად ყველა თავის საქმე ვაკეთოთ. მე ეს მგონია, რომ ყველა თავის საქმეს თუ გავაკეთებთ გაცნობიერებულად, ოღონდ მიზან მიმართულად. ჩემი სიცოცხლე, ჩემი ცხოვრების საზრესი არის მარადიული. დღეს მარადისობა, დღეს ერთი გოგონა იყო ჩემთან, ინგლისში მოვაწეობს, ის არის პროფესიით ხატვარია და ცოტა ქართულიც უჭირს, იმდენად არის უკვე იქით გადასული და რამ ჩამოიყვანა და რატო ვისაუბრეთ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ყველაფერია და საოცარი პერსპექტივა, შინაგანი სიცარიელი აქვს. ეხა ის გასაგებია, ინგლისიდან აქ მოვიდა და ისევ ინგლისში წავიდა, მაგრამ ისიც ხო ფესვებს ეძებს, ხო? ისე ხო სოფლის ძიება, ხო ფესვის ძიება, ფესვებს ეძებს და მას ჰქონდა პრობლემა. აი და მე ვეკითხები, შენი ცხოვრების მიზანი რა არის და ჩამოთვალა თავის პროფესიული და მეთქე, ეს ყველაფერი მოწოდება. ეს ყველაფერი მოწოდება და დროებითია ადამიანური ცხოვრების საზრისი და რა თქმა უნდა ის მიხვდა გონიერი ადამიანია და
იმწავსო გაიხედა ღმერთისაკენ და მაგრამ მას მეტაკლებად ჰქონდა თქვა რაღაც კავშირები მაგრამ მიუხედავად იმისა რომ კავშირები ჰქონდა ეკლესიასთან მან არ იცოდა ქრისტიანული არსი გაცნობიერებული არ ჰქონდა და სწორედ აი ამ მას ეძებდა ისე ადამიანი რომელიც ღმერთს ეძებს მას ვერ გააკმაყოფილებ რაღაც ნორმატიული აქტებით მას რაღაც სიღრმე უნდა დაანახო ხოლო ადამიანი რომელიც ღმერთს დაინახავს ჯერ ერთი სადაც არის იგივე რაიონში სოფელში იმას შეუყვარდება ეს ღვთისაგანბოძებულია მისთვის ეს საოცარი იქნება და გარდა ამისა თუ ბევრნი ვიქნებით ესეთები თუ სახელისუფლებო სტრუქტურებში იქნებიან ესეთი ადამიანები რომლებიც სწორედ ხედავენ მე ესეთი ადამიანები ეძებენ ვთვლიდები რომ სახელმწიფო ააყვავონ და როგორ აყვავდება ჩვენი სამშობლო თუ სოფელი არ აყვავდა მამა თეოდორე აუცილებლად მინდა გითხოთ მე ეს არ არის ხუმრობა მაგრამ ესე ხუმრობად ჩანს ეს არის ჩემი პომიდორი რომელიც მე აივანზე მაქვს ეს პომიდრები 20 ცალი მაქვს და აი თქვენ ახსენ თურქული პომიდორი და ძალიან თქვენ იცით რომ გემოდეფიცირებული ხილი შემოდის ჩვენთან გენმოდიფიცირებული და აი ეს რომ არ იყოს მე ყოველ შემთხვევაში ამით ვებრძვი საკუთარ თავს უფრთხილდები და ზუსტად ამაზეა საუბარი თქვენ სწორად აღნიშნეთ და ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ თქვენ ეს თქვით რომ გადაცემები ნელ-ნელა კი სხვათაშორის დღის შოუები მინდის და არც ერთ შოუს ეს თემა არ ქონია ჩვენ მართ და ესეც მიხარია რომ ჩვენ ვართ პირველები რომლებმაც დავძარით ეს საკითხი რომ ვისაც საშუალება ექნება შესაძლებლობა ექნება ის ვინც დაუშვათ ჩათვლის საჭიროდ რომ დაბრუნდეს სოფელში მე არავის არ მოუწოდებ მე თავად ფიქრობ ამაზე მე ვფიქრობ ეს ალბათ ძალიან კარგია პირველი რა თქმა უნდა თქვენი ნაბნანი თქვენი რა თქმა უნდა მე უნდა გავაკეთო რომ მე სხვას მოუწოდო ამიტომ არ ვიცი მე მაგალითად ვერ მოუწოდებ ვერავის იმიტომ რომ მე თავად ჯერჯერობით ვერ დაუბრუნდები ასე ძირფესიანად მომძანებისათვის და მრჩევებისთვის ამ დარიგებებისთვის რაც მოგვეცით ალბათ ჩვენ გადაცემას სამწუხაროდ იწურება თორე ამ თემაზე ძალიან ბევრს ვისაუბრებდით ალბათ ძალიან ბევრი ადამიანი მაყურებელი ვინც ჩვენ გვიყურებს იგივე Facebook-ზე ვინც წერს ალბათ დაფიქრდებიან და ერთმა ადამიანმა მაინც რომ მიიღოს ეს გადაწყვეტილება თავის თავში რომ ის უნდა დაბრუნდეს ესე იგი ჩვენ გადაცემას ჰქონდა აზრი მაგრამ არ ვიცი მე მაინც ფიქრობ შეიძლება შენ არ გააკეთო მაგრამ სხვას მოუწოდო იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამ ხდება ხოლმე შენ შეიძლება რაღაც არ გიხდებოდეს მაგა მაგრამ ვიღაცას რჩება მიცე რომ ისე გააკეთოს ხოლმე პერიოდულად მაგრამ მე ძირფესიანად არცად არ წავშობა მე ძირფესიანად ვერ მოუწოდებ რომ გინდა თორე დაბრუნდეთ როცა მე არ დავწერე ერთი რამე არ სამშობლო ასოცირდება ქართულ სინამდვილეში სოფელთან სოფლის ლანდშაფტთან ასოცირდება სამშობლო ჩვენი წინაპრები ჩვენი დიალექტი მეტყველები საოტიოსელიანე საუბარი ხო და აი ხო ეს ასოცირდება ყველაფერი ამ სოფელთან და სოფელი კიდე სიმბოლო არის სასოფლისა რომელიც სადაც არის ღმერთი კი არა რომელიც არის ღმერთი ამიტომ რა თქმა უნდა თუ ჩვენ ღვთისგან გავიხედებით და თუ ჩვენ ცხოვრების საზრის და ღვთისმშობლის წულხედრობის არს დავინახავთ უფრო გაგვიოლდება ანუ სულიერი სტიმული და საძირკვლის საფუძველი ექნება ჩვენი სამშობლოსაკენ მოდი ასე ვთქვათ სამშობლოსაკენ დაბრუნებას რათა მერე ზეციური სამშობლოსაკენ კიდე უკეთ გავიხედოთ ამით უგრძესი მადლობა ძვირფასო ტელემაყურებლებო ჩვენ დღევანდელ დღეს ვამთავრებთ და ყოველ ჩვეულ დროს 13 საათზე ჩვენ ერთად საინტერესო თემებზე შეგვიძლია გავუწოდებ ამ ზეთ და დაიწყება ჩვენი გადაცემა. ხო, ბიაროს.